არაფერია, ღამ-ღამობით ხელებ გაწვდილი. იესოს თუ კი ვეხვეწები დილით არ წვიმდეს. ღმერთს არ ეტყობა აწუხებდეს მკაცრი ამინდი, რადგან თვით ღმერთიც არ ეტყობა ახლა ამინდებს. ოქტომბერია. პერიოდი მიწა არ შრება. და წვიმებია არა ხშირი, მაგრამ მქარებად. ისეთ წვიმასავით ალაგ-ალაგ დრო გამოშვებით. მწერ მაშინ როცა ეს სამყარო გეცოტავება. თებერვალია და სიცივენ ელელა გტოვებს. ჩვენც პირველ გრძნობას ვეურჩებით დაგავს ძალიან, რომ შეიძლება ზამთრის პირას ვიდაოთ თოვლზე, მაგრამ ბოლოს რომ მის გარეშე არ შეგვიძლია. მარტის თვე სიკვდილს ახალშობილ კვირტებით ებრთვის, აპრილის თვეც და ზამთრის სუსხი მოკვდა ან მოკლეს. დღე უშენობით რომ არ მინდა იმაზე გრძელი, არის და შენით რომ არ მინდა იმაზე მოკლე. ფანჯრებთან თავი ჩამოიხჩო აგვისტოს ღამემ, თენდება რაღაც უჩვეულო სექტემბრის დილა. ხეები გარეთ უშველებელ ტოტების მკლავებს შლიან და შიგნით ჩემს ხელებში ბავშურად გძინავს. ნოემბრის მერე აცივდება, იცი რომ გეტყვი, თოვლიან თითებს მე გაგითბობ ჩემი ბაგიდან. დღეს დეკემბერში ერთად უნდა გვეარა ჩვენ კი, სიცივის თვეში ახლო-ახლო ყოფნის მაგივრად დავდივართ თოვლში, არა ერთად, არამედ ერთნი. მიყვარხარ, რაღა დავამატო გავიდა წელი. ქალაქში ახლაც იცივებს ზამთარი ძერწავს, ქალაქში ახლაც შეყრილ ღრუბლებს ზამთარი წველის. ისეა ისევ, როგორც წინათ. თბილისში ბარდნის. თუმც განსხვავდება მიზეზები და ვითარება. შენ წინა ზამთარს მოხვედი და ჩემს გულში გარჩი და სამუდამოდ გადაიდო გამოზამთრება.